ტექნიკური უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში საქართველოს სურვის ეროვნულ სახეობათა ფედერაციის საარჩევნო საანგარიშო ყრილობა გაიმართა. ყრილობაზე შეკრებილმა დელეგატებმა ფედერაციის პრეზიდენტად ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი არჩილ ფრანგიშვილი აირჩიეს. დაკომპლექტდა ფედერაციის გამგეობა, გაჟღერდა ვიცე-პრეზიდენტების ვინაობა. ცნობილი ქართველი მოცურავე ჰენრი კუპრაშვილი კი ფედერაციის გენერალურ მდივნად დაამტკიცეს. გადაწყდა, რომ ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე შეიქმნება კლუბი, სადაც ნებისმიერ მსურველს ტრადიციული ქართული ცურვის ტექნიკა შეასწავლიან. სპორტული კლუბი დაარსდება საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტისა და ანდრია პირველწოდებულის სახელობის უნივერსიტეტის ბაზაზე. მე მგონი საკმაოდ კარგი პერსპექტივა ექმნება ცურვის ეროვნული სახეობების აღორძინებას. ფედერაციის მიზნებია, რომ ესე იგი დაიცვას ის საგანძური ჩვენი ისტორიის, რომელიც არის დაკავშირებული ქართულ ცურვასთან, ქართულ სხვადასხვა სტილის. ეს არის ძალზედ საშური საქმე ჩვენი ქვეყნის ისტორიისათვის, მომავალ თაობებს ჰქონდეთ ეს ინფორმაცია.